საღამშვიდობისა მალ ოთხმ გვიყურებთ. ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობა ხვალ ახალ პრეზიდენტს აირჩევს. მსოფლიოს ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურის სახელისთვის, როგორც მოიხსენებათ, ორი ადამიანი იბრძვის, ბარაკ ობამა დემოკრატებისგან და მიტ რომნი რესპუბლიკელებისგან. Არჩევნებამდე ერთი თვით ადრე მათი რეიტინგი პრაქტიკულად ერთმანეთს უტოლდება. სხვადასხვა გამოკითხვით ობამა და რომნი მოსახლეობაში დაახლოებით 48-59%-იანი მხარდაჭერით სარგებლობენ. რა შეიძლება შეიცვალოს ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ? მადრისაში საქართველოს ყოფილი ელჩი ავსტრიასა და უნგრეთში კოტე ჟვენტი. Საღამშვიდობის საბატონო კუტე, დიდი მადლობა. მართლაც ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა ხო ამერიკის პრეზიდენტი და მისი არჩევნები განსაკუთრებით საინტერესოა. აშკარად ყველაზე გავლენიანია. ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი რო არ ეწყინოს სხვა სუპერ სახელმწიფოების ლიდერს. ეწყინოს. სიმართლე სიმართლეა, საწყენიანი და რაფერი არა. საბოლოო ჯამში მაინც შეიძლება ითქვას, რომ წლების განმავლობაში ჩვენ მონოპოლარული სამყარო მივიდეთ, ხო, ვთქვათ, ბევრი ცდელობის მიუხედავად. დავით, მე მგონი მაინც მონოპოლარული არ არის და მულტიპოლარულია. მე ვეთანხმები ბატონ ჰენრი კისინჯერს, რომელმაც დაწერა 94-ში, რომ ძირითადად პოლუსები იქნებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, ჩინეთი და ევროკავშირი, თუ კი შეძლებდა ერთიანი პოლიტიკის შემუშავებას. ესეთი იყო მისი პროგნოზი. ეს ოთხი პოლუსი უნდა იქნებოდა. ეს უნდა იყოს წესი და რიგი. ანუ ევროკავშირს აი პრობლემია ხო? ევროკავშირ პრობლემებია. რუსეთი პოლუსად ვერ ჩამოყალიბდა შეიძლება. ნუ ახლა როგორ, ზოგი საზრით კი, ზოგი საზრით ვერა. ნუ შეიძლება მთლად ამერიკის დონის არ არის, მაგრამ პოლუსი მაინც არის. არსებობს რუკაზე მსოფლიოში. ნუ ჩინეთიც. ჩინეთიც, ნუ ხე ეკონომიკურ მზარდ ეკონომიკურ ძლიერებას თუ გავითვალისწინებთ, ალბათ მაინც მართალი იყო ბატონ კისინჯერი. კისინჯერის დაკრიტიკება რთულია თან ხო ჩვენს ეთერში. რა შეიძლება ველოდოთ ამ არჩევნებისგან? მოდი შევაფასოთ. ჯერთი, რატომ არის რომ ესე ტოლი მხარდაჭერა აქვთ? მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან განსხვავებული პროგრამები აქვთ, შეიძლება ითქვას ხო? Ну, раше эти сакме толи ара ак. მე ვიტყოდი, რომ ყველა ეტაპზე ოდნავ მაინც უსწრებდა ობამა, ცოტათი, მაგრამ ნუ უსწრებდა. ეს პრეზიდენტი არის. ეს ნობელი ამბავია, რომ ფერატკანიანები, ქალები, მე რე ამ ობამას გამონათქვევები ამ სექსუალურ უმცირესობებთან დაკავშირებით. ესენი უჭერენ მხარს ძალიან მას. იმას რომლის უფრო უჭერენ კონსერვატორები ახალგაზრდები უჭერენ კიდე ობამას მხარს უფრო მეტი. ამას უფრო ხანში შესული ხალხი, უფრო მამაკაცები, ესეს დაითვალეს, უფრო თეთრები. ტრადიციულად როგორც რესპუბლიკელებს და კონსერვატორებს, მაგრამ საქმე რა შეიძლება ეცით, ჩვენ თუ პოლიტიკის ცვლილებაზე თქვენაც მკითხეთ, იმაზე ვსაუბრობთ. ამერიკაში არის ესეთი ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოთქმა bipartisan policy, რომელიც ნიშნავს, რომ მემკვიდრეობითობა იმდენად მაღალია ამერიკის სტრატეგიულ კურსში, საგარეო პოლიტიკურში. რესპუბლიკელი იქნება ეს თუ დემოკრატი იქნება, ძირითადად მიმართულება არ იცვლება. ძირითადად მიმართულებას მე გულისხმობ ამერიკის როლს და ადგილს, როგორც დემოკრატია. საერთაშორისო რაღაც საინტერესოა, მე მინდოდა უფრო თქვა შიდა პოლიტიკაზეც მეკითხა, ხო? გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ობამას შიდა პოლიტიკა მაინც აშკარად გამოკვეთილი მემარცხენე პოლიტიკა. ამერიკისთვის, მოდით ესე ვთქვათ, ქართული სიტყვა ვიხმაროთ, ცოტა უცნაური, წაი მემარცხენეებს. ხო, წაი მემარცხენეებს კი ბატონო. ხო, ეს აშკარად ამერიკა მაინც ხა რაღაცა იცვლება, ესე იგი ამერიკაში, იმიტომ რომ ამერიკა იყო ტრადიციულად ქვეყანა, რომელსაც ნუ მაინც უფრო მემარჯვენე ქვეყანა იყო ყოველთვის. მე მესმის, რომ ეს დეფინიციები ძალიან ტიფია თავის თავზე. მაგრამ იყო პერიოდები, ხა წარმოიდგინეთ, როცა მოხდება 9-11. დე. იქ აკითხარეს მე რო არ იყოს ტერორისტთან ბრძოლის დროშის ქვეშ და ასე შემდეგ ერის გაერთიანება, სწორედ აი ცოტა უფრო მარჯვნივ ეს ნათელი იყო და ეგრე მოხდებოდა, იმიტომ რომ როგორ პასუხი უნდა გავცეთ იმათ, ვინც ეს გააკეთა. მერე თანდათანობით ეს ჩაცხრა და რაღაცა მერე უფრო სხვა ლოზუნგები წამოვიდა წინ. შიდა პოლიტიკა ყოველთვის მაინც გამსაზღვრელია ხოლმე ამერიკელებისთვის. ყველა ქვეყნისთვის და ამერიკელებისთვისაც მათ შორის. მიუხედავად იმისა, რომ ეს ლიდერია აშკარად მსოფლიოსი და არა მხოლოდ დემოკრატიული, არამედ ამორჩეული ამერიკაში წესებს ხო. იზოლაციონიზმის ნიუანსები ყოველთვის იყო ამერიკის მოსახლეობაში. ანუ აი ჩვენ მოდი ჩვენსაც მივხედოთ. ზოგან მეტად, ზოგჯერ მეტად, ზოგჯერ ნაკლებად, მაგრამ არის რაღაც გარკვეული რაოდენობა ამერიკელი მოსახლეობა
მსახიობების და ამომრჩევლების მათ შორის, რომელიც, ნუ, რა გვინდა ხე იმ სიშორეს რაღაც პრობლემები. ხო, ჩვენი საქმე არ არის. ხო, აი ესეთი მიდგომა დღესაც კი არის, ხე, იმას ვერ შეიძლება რა თქმა უნდა, ხე. ეხლა გლობალიზაციის ეპოქაში და თქვა ეხლანდელი ურთიერთობების ეპოქაში ეს ცოტა ძნელია რომ იზოლაციაზე ლაპარაკო, მაგრამ მაინც გარკვეული წრე არის. ეხლა შეიძლება მემაზე როცა ლაპარაკობენ, რა თქმა უნდა, პრობლემებზე პირველ რიგში ეს არის უმუშევრობა და სოციალური სფერო. ყველგან ესეა და ამერიკაშიც ესეა. რატო ეძახის? ნუ მაგას მოძმული ამერიკა ამ თვალსაზრისით ამერიკა გამორჩეული ქვეყანა იყო, ხო, მათი მიდგომები თქვა ეკონომიკური საკითხების მიმართ ყოველთვის რაღაც ძალიან განსაკუთრებული მიდგომა ქონდა. ეხლა თითქოს ჩანს ობამა რაღაც წაი ევროპელებს კიდევაც თუ წაი მემარცხენეებს წაი ევროპულებს კიდევაც მისი პოლიტიკა. ანუ ობამა ამბობს რომ რაღაცა ისეთი პრობლემები როგორც არის მაგასთან მაგალითად ევროსთან დაკავშირებული იქ ეკონომიკური სიძნელეები ამერიკა ამით განზე არ უნდა იყოს და ამაში უნდა მონაწილეობდეს ესეთ რაღაც ამაში რა ქვია თავის მოკავშირეებთან ერთად და ამას აკეთებს მაგრამ მოსახლეობას მაინც აინტერესებს თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში უმუშევრობის დონე და ნუ რომლის ახლა სულ ლაპარაკობს რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრ ცვლილებებს დაგვპირდაო ამ კუთხით მაინც ბევრი ვერაფერი გააკეთაო განსაკუთრებული გარღვევა არ ყოფილიყო ცვლილებები კი იყო მაგრამ ისეთი ცვლილებები არ იყო როგორც საჭირო იყო ნუ მე ის თავის სოციალური ეს დაზღვევის პროგრამა და ასე ვთქვა სამედიცინო ნუ ამის კრიტიკას განაგრძობს ისე მაგრამ ერთი ნიუანსი მაინც იყო წელს რაღაცა პერიოდში განსაკუთრებით მაშინ როცა ეს არაბულ გაზაფხულებთან დაკავშირებით შეიქმნა იქ ამერიკის საერთაშორისო პრობლემები და იქ ერთი თქი მოკლეს ლიბიაში. მაშინ გამოვიდა რომ და უცბად ესეთი შემოატრიალასავით ეს თავის ის რა ქვია კრიტიკა საგარეო პოლიტიკის მიმართულებით და დაიწყო ძალიან ესეთი შეტევა ობამაზე რომ აი ჩვენ ელჩებსაც კი ვერ ვიცავთ და რა. თუ ამობენ პოდანალიტიკოსები ფლენ რომ ის პატარა მცირე უპირატესობა რომელიც თქო ობამას აქვს ჯერჯერობით ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში არჩევნებში რა მოხდება რთული სათქმელია სწორედ მნიშვნელოვანწილად მისი საგარეო პოლიტიკის მიმართულება განსაზღვრავს ანუ რომნის საგარეო პოლიტიკა არ მოწონთ ამერიკელებს ხო ნუ ამერიკელებს უფრო ზომიერი და აწონდაწონელი პოლიტიკა მიაჩნიან და არა ესეთი პირველად გახსოვთ ალბათ რომ თქვა რომნიმ რო ჩვენი მტერია პირველი ნომერი პირველი მტერია მე თქვა რომ პირველი სტრატეგიული მოწინააღმდეგეო ცოტა შეარბილა და გადააკეთა მაგრამ ნუ ის ნათქვამი ახსოვთ რუსეთზე რო თქვა კი ბატონო და ხა კარგია თუ ცუდია ეს გადატვირთვა ბოლომდე იმუშავა თუ არა ძალიან ბევრი ანალიტიკოსი თვითონ ამერიკაში ფიქრობს ამერიკის შეერთებულ შტატებში რომ ბოლომდე გადატვირთვა ვერ იმუშავა რუსეთთან და პრობლემები იყო მაგრამ მაინც უთვლიან ამას პლიუსად. შეიძლება ითქვას, თქვა ობამა რაღაც გარკვეულ დათმობებზე მიდიოდა რუსეთთან, მაგრამ რუსეთმა მაინც ვერ მიიღო ეს არა, დათმობებზე არ მიდიოდა, მე მგონი საქმე რა შეეცით ეს პრაგმატული პოლიტიკა იყო მისი. ხო, მე მითხავს ძალიან ხშირად ეს გამოთქმა ესეთი give and take diplomacy, რომელიც კი ბატონო ზოგმა შეიძლება ვაჭრობა თაღიქვას და ესეც დიპლომატია ხო ვაჭრობა გარკვეულ წინ. ამიტომ ესეთი რამე უკაცრავად ამ გამოთქმაზე მოსულა დიპლომატიაში, რაღაც მე სადღაც დაგითმობ, შენ სადღაც სადღაცა უნდა ჩემი ანგარიში, მე ანგარიში უნდა გამიწიო. განსაკუთრებით ეს რუსეთის მხარდაჭერა ჭირდება აი ესეთ ქვეყნებთან ურთიერთობაში როგორც ირანია, როგორც ჩრდილოეთ კორეა. ამერიკელებს არ ესაუბრებიან ესენი რუსეთს შეუძლია როცა უნდა მაშინ ესაუბროს და გზავნილები მიიტანოს იგივე ახლა სირიასთან დაკავშირებული ამბები. ამიტომ ეს ბუნებრივია და ამხრივაც იცით არ ამგონია რომ ნიუანსები შეიძლება ამას ძალიან ხშირად იმეორებენ ხოლმე მაგრამ ეს მართალია ნიუანსები შეიძლება შეიცვალოს საგარეო პოლიტიკას რასაც შეეხება მაგრამ აი ეს მემკვიდრეობითობა გაგრძელდება მაგრამ თუ ვთქვათ ობამას გადაირჩევენ ხელახლა ხო ცოტათი მე მგონია მაინც ოპერატესობა აქვს მე ასე ვიცი არა მე გულს თვითონ უშუალოდ მოდი რუსეთთან პოლიტიკასთან დაკავშირებით ის რომ თქვა ობამა მეორე ვადაზე წავა ამან შეიძლება გარკვეული ზრები გამოიწვიოს ხო როგორც წესი პირველ ვადაზე პრეზიდენტი მაინც უფრო ხო ცოტა უფრო ფრთხილები არის რა სხვა ამოცანაა ფრთხილებით და იქ შეიძლება პირიქით უფრო რაღაც საკითხებში მაგალითად იგივე დემოკრატიის საკითხებში რუსეთში შეიძლება უკვე მეორე ვადაზე უფრო სხვანაირი მიდგომა უფრო ესეთი მიდგომა იყოს კაცრი ვიდრე პირველი მის დროს იყო, იმიტომ რომ ნუ მეორე ვადაა და მორჩა იქ ამერიკაა და ყველამ კარგად იცის რომ მესამე ვადით არავინ აღარ იქნება. ძალიან ხშირად თქო ძალიან ბევრი ადამიანისთვის ამერიკა, მოდი ამერიკის ელჩი აღიქმება საქართველოს დირექტორად და ამერიკის პრეზიდენტზე რა უნდა ითქვას. ჩვენთან საქართველოსთან მიმართებაში
Rames velode, bitamarčiune, bine, na ise, sunt mina pragmatula, drame și izleva și izvalo, și un trist. Memgonia rom, ce un tandak au șerbit, dar ne-a niște roan, trule bari, crema, gagzeleva, cartis, ce un cartis, e sar zirita de documente, rom, sa helimo vațaret, America și erte buște adeptan, e ce un rumel scotășori, scoela ca la țmoița, dați că bule, usapt hoi, vedem, dam tare bule, humanitarul urtier tobebi, da ca și rebit, e scagzeleva, da, italian. Argiro, gagzeldeba, nu gonia, o să arpele are mucrema. Nu, principul lui Gansu, democrația e cineva, trebuie să și tu, Republica, nu s-a cartelul ăsta. S-a cartelul ăsta, s-a ramgonia. Ricoșetit, ruseta nu știe, pe bidan gamul din are nuanțe, e cineva, e cineva. Romnim, rat, i s-au brah, rom, armovit gine trogahte, sragața mai înțunda, și asurul ăsta, s-a s-au brah, da, i-i ruseta n-a gau și remedia. Nu, e să-i da să-ți și mai înțe, e lumea, rat, i se te neabuge, pe cadat gas. Romelmat, ce în regiune, zem, holot, sahartul, zic, iar ai, poți să-mi ceta si uste, da, sam hrt ca o casia, zic, conios, gaulin, mi tu metes, tu gaulin, tu alețin, ce în ahlos, rahte, baik, ahlo, am usat, alețin, da, iar antan, da, gaulin, ce remit, ai, este, am prismaș. Tu ar pida pe sahartul ăsta, nu-mi gonic, ca gzel de bai, se uște. Am un rom, am 1 octombrie, zar ce mi-a mâns, sahartul ăsta, tu ar calcula, șesuala, tu ar fi americani, le-bis, duga, da, sa, ce uite, am eu, robis, m-am și tu, și americani, le-bis, da, muchi de bule. Sacratulus, mi-a dat ce nu dar ce nu e modeli, pe picromero, ce băga musa de gari, o să ai problemul regional. Model de picromero, sunt tavidan, mă divariară, tru tavidan, ce întâlnă, mă uida, e să ai ahalgaz de vis gunde, da, și dobian revoluția, da, arco, e să vă gârțo de bulvar de vis revoluția. Mașin conda, tine diro, ai, e șeileba, gahtes, modeli, magito, vicente, hașta, magito, gozahte, am și curaz de asta. Nu, locul s-a umiște argamart, la man, argamart, la imizgamar, ce e în argamart, tori, americani, lupsi chiar și eu, sulet, da, mu, kideu. Merept, hile, gahta, rat, cum am dat, rudai, ne-a zrahat, zrahat, sebi, da, mu, kideu, lupa, gahta, propt, hile, da, e zgasa, gebeci, oda, bolos, ken, sa, e tot salen. E fa cei tu leva, am mii arciuni cum a tocat aici. Auzile la cei tu leva, auzile la cei tu leva, imi torom, me schuebit sa erit sa nelit ca sa fie sen. Cu leva ne bine, sa ubre bate in America leps. Sa le nise ti surati e co. E chla se guli am, este cum aru practicul la tare luden, ro. Gerti are luden, sa le nisota e luda ro opoziția gai marge, dar me urti sa le nisota e luda ro aes gai marge. Arciuni bine ce atar de bine. Arciuni bine ce atar de bine, dar cum arată cu ulguari, ki, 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 გაფრთხილებები. ორიემ ხარის მიმართ როგორც იციან დიპლომატიურად რომ აი თქვენს და აი თქვენს და ძალიან თქო წესიერად და დემოკრატიულად და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტიურად ხო დაინახეს რაც მოხდა. დაინახეს რაც მოხდა და ამის შესახებ დაიწერა და ითქვა არაერთხელ რომ აი საქართველოს კიდე ერთხელ რაღაც აჩვენა რაღაც თავის განსაცდელი. ანუ ეს რო შევაჯამოთ რაღაცნაირად ხვალინდელი დღე რა არჩევნებს არ უნდა გააკეთოს ამერიკის მოსახლეობამ ჩვენთან დრამატულ ცვლილებებს არც ჩვენთან მოსახლეობაში არც სოფლიო პოლიტიკაში არ გამოგონი არ იქნება. სოფლიო პოლიტიკაში უფრო იქ არსებობს რეგიონები რომელთან დაკავშირებითაც იგივე ამ არაბებთან და ირანთან დაკავშირებით რომნის absolutorat schwa poziția ucavia la parakit mi-ar amgonia ruic aise categoriul la ce s-a luat sibanat politica nu e haurie ați hadepsul Israel tașei în arciune pscalx magram mai în sex romniu pro medspir de bapt cu at ai get irantan dacă și rebet iurusetan nigiocinetan nigiocinet cu aise tsakit hepsi șeile baragat upro i costulebe vidre sacartul ăsta al mimartevașia aramgonia Ne dimă luba, poate jurnalistii să găsească opinii al cei Austriei să dau un drept cei comandanți. Să mă rugă să mișe mirați și upe să cartulos președintele vise obrul bolor am nimic de izgama luba și taurul bismi el mire boli. Gata scotele bise al să caz muscom suma halim tauruba președinte să cașulis martelul bis carculți la cei zgubos carculți care nu știu la unde la cei zgubos stilops. Președintis rezidenția, președintis tipfinavi, de asta, harge, mi-l omulim, președintis administrație, și în acest pisar, zgam, opilim, nici nu l-am luat, țir de pe sau baria, ima zeru, președint Ciamur, tu opile, ba dani, nu s-a gutarit, spun, le bulim, hare, și de premier ministru, și atunci, mi-l omulim, muhtes, de gegme, ba scoat, tu le-ai pisat, mi-l ușor, președintis, sacmeanu, ba zeia, isahela, maciuris, argamuris, hamerum, da, izbos, შეიქმნა სპეციალური საბჭო, რომელიც განიხილავს მიხეილ სააკაშვილისთვის უფლებამოსილებების 2013 წლის იანვარში შეჩერებას, რადგან ის 2007 წლის
საქართველოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში ვითარება სულ უფრო იძაბება. Ახალი მთავრობა მოქმედი პრეზიდენტის შეზღუდვას ცდილობს. Პრაქტიკულად ამას მიანიშნოს ყველა ის ნაბიჯი, რომელიც ახალმა მთავრობამ ბოლო დღეების განმავლობაში გადადგა და რომელიც შესაბამისად ბიუჯეტში წაისახება. Ბიძინა ივანიშვილმა უკვე მოუწოდა მიხეილ სააკაშვილს ძვირად ღირებული რეზიდენციიდან კანცელარიის მე-11 სართულზე გადაინაცვლოს და ჩვეულ სამუშაო რიტმში ჩაერთოს. Და როგორც ახალი პრემიერ-მინისტრი აცხადებს, პრეზიდენტის სასახლის შენახვა წელიწადში მხოლოდ ელექტროენერგიის გადასახადის სახით 800,000 ლარიჯდებოდა, ქვეყანას ამის ფუფუნება არ აქვს. თავის მხრივ, თავდაცვის მინისტრმა უარი განაცხადა პრეზიდენტის თვითმფრინავისთვის, პრეზიდენტის თვითმფრინავზე გამიზნული ხარჯების დაფინანსებაზე, რადგანაც პრეზიდენტის თვითმფრინავს თავდაცვის სამინისტრო ინახავს. Მეორე მხრივ, საუბარია იმაზეც, რომ საქართველოს პრეზიდენტს ქვეყნის მასშტაბიდან გამომდინარე, სულაც არ ჭირდება ძვირადღირებული რეზიდენციები პრაქტიკულად ყველა კუთხეში და შესაბამისად ამ რეზიდენციების საკითხიც უნდა გადაიხედოს. Და ბოლოს, არსებობს ინფორმაცია, რომ იქნება სპეციალური ჯგუფი, რომელიც შეისწავლის კონსტიტუციის პრეზიდენტისთვის ვადის 2003 წლის ოქტომბრამდე გაზდის კონსტიტუციურობის საკითხს. როგორც მოგახსენებათ, საპრეზიდენტო არჩევნები, ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები ქვეყანაში 2008 წლის იანვარში ჩატარდა. მიხეილ სააკაშვილი ახალ თანამდებობაზე 2008 წლის 20 იანვარს წარსდგა, მონფიცირდა პრეზიდენტის რანგში. შესაბამისად, თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოში პრეზიდენტს კონსტიტუციის 5 წლით ვადით ირჩევენ, მაშინ ოქტომბერში არჩევნების დანიშვნა გარკვეულწილად კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის. მეორე მხრივ, თვითონ იმავე კონსტიტუციაშია ჩაწერილი, რომ 2013 წელს არჩევნები ოქტომბერში უნდა გაიმართოს, რა გარკვეულწილად სამართლებრივ კაზუსთან გვაქვს ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით. პოლიტიკური ტექნოლოგიების ცენტრის ხელმძღვანელი კახა კახიშვილი იქნება მატრიცის სტუმარი. ახლა საღამოშვიდობისა. მოგესალმებით, მე სამომიტელი მოყურე. მე მგონი HR იწვის, რომ მთავრობის შტოებს შორის არის მართლაც დაპირისპირება და ახალი პრემიერ-მინისტრი, ახალი მთავრობა ყველანაირად ცდილობს შეზღუდოს საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი. დაპირისპირება რომ არ ყოფილიყო, ეს უფრო სიურპრიზი იქნებოდა ჩვენთვის, იმიტომ რომ რადიკალურად სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლები არიან აღმასრულებელ ხელისუფლებაში და საკანონმდებლო ხელისუფლებაში და მეტის პრეზიდენტს საერთოდ სხვა გუნდი ყავს, რომელიც რეალურად ცდილობდა იმ გარდამავალ პერიოდში ყველანაირი კუთხით, მათ შორის სამართლებრივი კუთხით, ავტონომიურობა რომ ყოფილიყო უზრუნველყოფილი მისი გარემოცვისთვის და ჩვენ ნახეთ მისი ნაბიჯები, ერთის მხრივ სახელმწიფო შესყიდვების სპეციალური სამსახური დაიქვემდება რა უზრუნველყოფის უფროსთან, ამავდროულად სპეცკავშირების სამსახური, დიპლომატიური პასპორტების სარგებლობის უფლება და წრეგაზარდა მას შემდეგ, რაც თანამდებობაზეც აღარ იქნებიან პირები უნარჩუნდებათ, გუბერნატორების დანიშნა დაიწყო, ჩვენ ხედავთ ხელფასების მომატება და ქმნის ილუზიას, რომ თითქოს და აკონტროლებს რაღაც ვერტიკალს. ამავდროულად ეს გაკეთებულია ერთი კარგი ტექნოლოგიის გამოყენებით, რომ თითქოს და მის მომხარდამჭერებმა ნახონ, რომ არც ისე სულათაა საქმე და შესაძლებელია მობრუნდნენ ხელისუფლებაში, რომ ეს გუნდი არ დაიფანტოს. რაც შეეხება მეორეს, ახლა მოდით ესე ვთქვა, თქვენ წაიკითხეთ, ძალიან უბრალოდ ბძანეთ, რომ და ყველგან იწერებოდა, ჩვენ ვკითხულობდით, რომ ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება უქმნის პრეზიდენტის პრობლემას. ეს პრობლემა თუ ეს არის უბრალოდ ხარჯების რაციონალური ხარჯვის მექანიზმების შეჭრა? რომ ესეთი უბრალოდ ხარჯების რაციონალური ამაში არის კონტექსტი არ არის. მე მჯერავს, არა, გარკვეულწილად პოლიტიკური კონტექსტი არის ბუნებრივია, მაგრამ მე მჯერავს იმისი, რომ საქართველო არ არის ისეთი მდიდარი ქვეყანა და მეტიც იმ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის 70% ან სიღარიბის ზღვარს მიღმა, ან სიღარიბის ზღვარზეა მისული უკვე, არ უნდა კონდეს ქვეყნის პრეზიდენტს იმის ფუფუნება, რომ ამხელა რეზიდენცია კონდეს, ამხელა თანხა დაჯდეს ამ რეზიდენციის შენახვა. ამავდროულად ჩვენ ყავს ის პრეზიდენტი, რომელიც 2003 წელს საუბრობდა იმაზე, რომ ის ბოლომდე იფრენდა ეკონომ კლასით და ლესია უკრაინკაზე ორ ოთახიანი ბინა სასები საკმარისი იყო მისთვის და ჩვენ
nachet ra, nachet sasahle, romelic cu prezidenti sasahle. Ah, este argumentul, romelic. Sultanis sasahle. Da, romelic, prezidenti sasahle, da, mesmis ra argumenti caris, memoismine, calbatoni mana na mangalatis pripingiro, mesaris, heli suplebis, kuehni sahio, prezidentis, rezidencia, instituti, twitfrina, obiesaris, kuehni sahio, kuehni sahio, prezidenti sasahle, kiararis, kuehni sahio, arisis, romim sasahle. Dan metra nahevoci, tangreuli, sahlebie, sadat, halkins, horups, avariul, sahlebie, sadat, nebismir, tot așa, leba, gure, bidaiteți, baușe, stauși. Cuehnis, sahi, arisis, halkins, pensionere, birum, lebis, sakutari, pensii, te dresați, uergazele, den, ce o lebriu, regim și rom, arovin, mea, rehmare, bodes. Cuehnis, sahi, is halki, romil, sau antropoși, verd, midis, miuhede, otimiserum, kirdebat, echimismum, sahureba, imitorum, tanhebiara. Cuehnis, sahi, arisis, devinile, birum, რომლებსაც არ აქვთ პარტია და რომლებიც გახდნენ პიმპონკის ბურთივით ერთი სამინისტრო და მეორე სამინისტროში და თვითმმართველობაში და აი ეს არის ქვეყნის სახე, იმიტომ რომ ეს რომ ყოფილიყო ქვეყნის სახე, ყველა ხელისუფლებაში დალაგებული იქნებოდა ქვეყნის სახე, იმიტომ რომ პირველი რაღაც გააკეთებს ატრიბუტიკა, რა არანაირი ატრიბუტიკა. Მოდით ესე ვთქვათ, ატრიბუტიკა უნდა იყოს სავსებით პროპორციული იმ ქვეყნის მოსახლეობის ცხოვრების ახლა კანცელარიაში იჯდება ნორმალურად გარემონტებულ სამუშაო otakshi prezidenti tu tsalke sasakhle ekneba es kidev sakitkhavia gaviarot modit europis kveqnebi rasats chven vitun vedrebodit amdeni tselia da unakhod romeli kveqnis khemzgvaneli gabedavda shopingebze titfrinavis dakokvas da gaprenas da shemdgomshi ravitsi vigatsa jurnalistebis voyajebis moqobas show premenprenebit da titfrinavit gabedavda vertserti prezidenti ver gabedavda metits espanetis mepes gaprinda sanadirot da 40000 euro dajda es misi nadiroba da khalkhi kuchashi gamovida da itkhovda mepe gadadges da 40000 euro ertsi suprajdeba restoranshi rodesats mas vigats stumrebi qavda da es ise ikharjeboda titkos es misi sakutari puli ano es ari kharjebis optimizatsia es ari kharjebis optimizatsia modit ese vtkvat ramden adamians sheeknoboda uketesi pirobebi rom qoveltviurat es dakhmare es tankhebi rats rezidentsias uamrav rezidentsias tan ag meore momentia rezidentsiebi kho ak ak მაგრამ იქ სადაც რეზიდენციები აქვს, იქ კიდე ლუქს ნომრებში რჩება სასტუმროებში, სადაც ერთი ღამე ღირს ძალიან ძვირი. ამას ცალკე თუ რეზიდენცია გაქვს, რა გინდა დალოცულო სასტუმროში, ხო? მაგრამ არა, ნუ ეს მთელი იმპერიასავით იყო. როდესაც მან განაცხადა, რომ ჩემი დეკლარაცია არის საქართველო, არ მოიტყვილო. მართლა ესე იყო, მისი დეკლარაცია იყო საქართველო და მას ის ესე თვლიდა, რომ მისი დეკლარაცია არის საქართველო. ახლა როდესაც საუბრობენ, რომ ეს არ არის მიხეილ სააკაშვილის საკუთრება, ეს არის ხალხის საკუთრება, ხო, ხალხის საკუთრება თუ არის, მისცეს მაშინ რეზიდენცია ხალხს, რატო ეგ გაუჭება ამ რეზიდენცია? Agreb მივიდნენ იქ ბავშვები, როგორც სულახან მოლაშვილის სახლში და შეიყვანა მაშინ უდედმამო ბავშვები, აგერ ეგ რაღაცა, არ ვიცი მე, მილიონი რაღაცის გაკეთება შესაძლებელი ამ რეზიდენციაში, რომელიც როდესაც ხალხი იგზნობს, რომ ეს მისი რეზიდენცია, იმიტომ რომ პრეზიდენტი საკმაოდ შვიდად არის ამ საკითხში. შვიდად არის ახლა, იმიტომ რომ მას არ გაუკეთებია, მაგრამ მაჟელაზე გააკეთა რაღაც ოფიციალური. ხო, ნუ ახლა ეს სტილობს ბოლო პერიოდში საერთოდ კომენტარები არ გააკეთოთ და ჩვენ ხედავთ, რომ რადიკალურად განსხვავდება მისი საუბრები არჩევნებამდე. ყოველდღიურად ეს ტრიბუნა, მფრინავი ტრიბუნა ყველგან დადიოდა და ყველგან პრეზიდენტის ხმა გვესმოდა 3-სათიან კურიერში, 6-სათიანში, 9-ში, ახლა გაფუჭდა პრეზიდენტი, ახლა ეს არ გაფუჭდა, ახლა ის არის მოლოდინის რეჟიმში. ე არ გაფუჭდა, ეხლა მოდი ისიც ვთქვათ, რომ ძალიან ნიჭიერი კაცია, ის ეხლა ლოდება რაღაცა ისეთ სატოპკეს, აგდებულ სატოპკეს, რომელზეც დაარტყავს უკვე ტოპკას და მაშინ გამოჩნდება. ჩასაფრებულები არიან, თუ ატყობთ მათი ბრიფინგები არის, დაახლოებით ისეთ რეჟიმში არიან, როდესაც არესაუბრებოდნენ გახსოვთ ოპოზიციას. ანუ და ჩვეულებრივ ტოკ-შოუებშიც ერთი ნაწილი მათ ეთმობოდათ, ისინი საუბრობდნენ, შემდგომში ოპოზიცია რასაც საუბრობდა და არასამთავრობო ასო არ აინტერესებდათ, პოლემიკაში არ შედიოდნენ. ახლაც ამ მოლოდინის რეჟიმში არიან, ჩვენ ხედავთ, რომ საბოტაჟის ნიშნები იკვეთება პირდაპირ. თქვენ ფიქრობთ, რომ ისაც ხდება? არა, მე არ ფიქრობ, მე როგორც იურისტი ვხედავ ამ საბოტაჟის ნიშნებს, იმიტომ რომ საბოტაჟი არ არის რაღაცა
განუსაზღვრელი ცნება, ეს არის ჩვეულებრივი სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული, რომელიც პირდაპირ დევს მუხლის სისხლის სამართლის კოდექსში და რომლის ნიშნები იკვეთება. ხო, ძალიან პირველი კურსელი სტუდენტისთვისაც პირდაპირ ჩანს, რომ საბოტაჟის ნიშნები იკვეთება. როდესაც ეს არის მიზანმიმართული მოქმედება სახელმწიფო შესუსტებისთვის. ახლა, როდესაც პირდაპირ თანამდებობის პირი, რომელიც 8 წელი საერთოდ დევნილს ადამიანად ართულიდა და შემდგომში 8 წლის შემდეგ არჩევნებში წაგების შემდეგ ეუბნება, რომ წადით და ფართი დაიკავეთ. ხო, მინიმუმ ერთი პატარა კითხვა იბადება. მანამდე სად იყავით? მანამდე ამ ხალხს რომ ყრიდით დილის 8 საათზე კრაზებით და კამაზებით, რომ მიქონდათ მათი საკუთრება სადღაცას და არ ვიცი მე გაორემონტო ბინაში, მაშინ ახლა ხო პირდაპირ შეიძლება ძალიან მარტივად აღიდგა სისხლის სამართლის საქმე. ამ უпроსტოდ სისხლის სამართლებ დევნა ამ ნიშნებზე. თუმცა საბოლოოდ ისება ძალიან არანაირი ძნელი არ არის, ძალიან ადვილია. ის ხალხი უნდა დაიკითხოს, ვინც დადის იქით-აქეთ. ხო, მაგალითად ბოლო პერიოდში საჯელახსულების სხვადასხვა დაწესებულებებთან ერთი და იგივე ხალხი აპროტესტებდა, რომ ჩემი პატიმარი აქ და რაღაცა პრობლემა იქნება. როგორ შეიძლება ერთი და იგივე ადამიანის პატიმარი იყოს ქსანშიც, რუსთავშიც და სხვაგანაც, ხო? შეიძლება ბევრი პატიმარი იყოს. არა, ნუ ახლა ამაზეც დაიწყეს უკვე სპეკულაცია. ახლა აქ მეორეა, ჩვენ მოდით ისიც ვთქვათ, რომ რეალურად ბერკეტები საბოტაჟისთვის არის. ძალიან მარტივად, იგივე საბოტაჟის ნიშნები იკვეთებოდა შევარნაძის მთავრობის დროსაც, როდესაც ეს ხელისუფლება ერთი პერიოდი ხელისუფლებაში იყო და ეს ხელისუფლება, რომელიც ყოველთვის ხელისუფლებაში იყო. ახლა როდესაც დღეს რომ შევარნაძის პერიოდში ერთადერთი შევარნაძე იყო ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც არ არის, თორე ეს ხალხი, რომელიც ყველა რგოლის მართველი იყო, მათ შორის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები იყვნენ, მათ შორის სამინისტრები იყვნენ, შემდგომში ბოლო წუთას გადახდნენ გემიდან, თორე რა პრობლემა იყო ხო? აი მაშინაც იწერებოდა კანონი, აი თუ გადავხედათ, აი ძალიან მარტივია იურისტებისთვის, დავდოთ კანონი, რომელსაც ხელს აწერს შევარნაძე, დავდოთ კანონი, რომელსაც ან ცვლილება, რომელსაც უკვე ხელს აწერს სააკაშვილი. რადიკალურად განსხვავდება თავისი მიდგომები და სიმკაცრით. შევარნაძის დროს ნებისმიერი კანონმდებლობა იყო იმდენად ლიბერალური, რომ ვერ დაიცავდი და ვერ შეინარჩუნებდი ხელისუფლებას ხელში. მეტიც, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ისეთი იყო, რომ ელემენტარულად ძალიან რთული იყო ადამიანისთვის ბრალის საყენება და შემდგომში პასუხისგებაში მიცემა. ყველანაირად ჩამოიშალა სისტემა და შემდგომში ამ ჩამოშლილი სისტემის წყალობით მოვიდნენ ხელისუფლებაში რევოლუციის შემდეგ. როგორც კი მოვიდნენ ხელისუფლებაში, სხვათა შორის იგივე ავტორები, რომლებიც წერდნენ იმ ლიბერალურ კანონმდებლობას, ცვლილებები შეტანა იურისტები არის, რაც დაუკვეთეს. არა, და ძალიან არ იყვნენ მხოლოდ იურისტები, ისინი იყვნენ უმაღლესი თანამდებობის პირები ამ ხელისუფლების პერიოდში და ძალიან გამკაცდა ხელი. ახლაც იგივე ხდება, რომ ყველანაირად მიდის მართული პროცესები 8 წლის მანძილზე, როდესაც სამინისტროებში ადამიანები ინიშნებოდნენ ძირითადად. ვიმეორებ, იმიტომ რომ ყველაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ 80% ინიშნებოდა პოლიტიკური ფიცის შემდეგ, რომ ფიცავ, რომ მხოლოდ თქვენ მოგცემთ ხმას. და ამის შემდეგ, ეხლა ამ ერთია, რომ ამ ხალხს შენ ბუნებრივია ვერ გააგდებ სამსახური და არც უნდა გააგდო, მაგრამ მეორეა, რომ ამ ხალხში იქნება აუცილებლად ის კატეგორია დაახლოებული პირების ყოფილ ხელისუფლებასთან, რომელიც ეხლა ჩუმად იჯდებიან, მაგრამ გარკვეულ მომენტს ელოდებიან, რომ კონკრეტულად მითითების შესაბამისად შექმნან შიგნით პრობლემა ახალი მინისტრისთვის. ახალი ხელისუფლება აძლევს ამის საშუალებას. ახალი ხელისუფლება, იცით როგორა, ახალი ხელისუფლება გარკვეულწილად. გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, აძლევს, იმიტომ რომ მე მაშინაც თქვი თქვენს გადაცემაში და ახლაც ვიძახი, არ არის საქართველოს იმის დრო, რომ მინისტრმა დღეში სამჯერ შეცვალოს საკუთარი გადაწყვეტილება. მოდი, ჯობია 1-2 დღე მოითმინე და კარგად გაანალიზე, შეისწავლე პიროვნება, ვის ნიშნავს და შემდგომში დანიშნე. ეს აღარ არის პარტია. პარტიაში იყო ფუფუნება თავის სხვა. ანუ ვერ მიხვდნენ, რომ გადავიდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში. თქვა, ის რაც ხდება, თქვა, ყველაზე გამოკვეთილად ეს მოხდა საჯელახსრულების სამინისტროში და დღეს რომ რატო იგივე ენერგეტიკის სამინისტროში. ენერგეტიკის სამინისტროში ანალოგიური ვითარება შეიქმნა, ხო, მინისტრის მოადგილე გადადგა, ანუ ჯერ არ დანიშნული, პრაქტიკულად უკვე გადადგა. მეორე რიცხვი, ეს ხომ არ არის მაჩვენებელი, ერთის ხომ მართალი ხარ, რა თქმა უნდა, ჯობს რომ ჯერ შეისწავლო ეს ადამიანი გაარკვიო ვინ არის, რა არის და ასე შემდეგ. მე თვითონ ეს როდესაც ყავს ისეთი საქართველოსი ჯგუფი, რომელიც მუშაობს შენ პრობლემებს. კი ბატონო, საქართველოსი მარტივია თან ნებისმიერი ადამიანის შესახებ ყველაფერი იცის. მეორე რიცხვი, ალბათ ყველას მოყვება რაღაც კუდები, ხო, უსიამოვნო, ხო, მინსკი პოლიტიკაში ყოფილა, ხო, ყველას ვერ დააკმაყოფილებს. გეთახვები აბსოლუტურად, ბატონ გოგი, მაგრამ აქ არაა საუბარი იმაზე, რომ აი შევარნაძის დროინდელი კადრი რატო ინიშნა. მოდი, რა კადრი კადრია, მთავარია პროფესიული ნიშნით იყოს დანიშნული. ჩემთვის მაგალითად კი ეს სისუსტის ნიშანია, რომ ახალი სისუსტის ნიშანი არის ის, რომ ვერ გაერკვიენ. სისუსტის ნიშანი არის ის, რომ ვერ
გაარკვიეს რომ პარტიაში შენ რომ შენი ახლობელი ყავდა გვერდში ესავსებით მისაღებია პარტნიორი ბიზნეს პარტნიორი მაგრამ აღმასრულებელ ხელისუფლებაში როდესაც შენ ministri ხარ და შენი მოადგილე არის შენი ყოფილი ბიზნეს პატრონი საფუძვლიანი ეჭვი ჩდება აქ ეხლა ქავთარაძესთან დაკავშირებით მხოლოდ რამოდენიმე კითხვა ისმის რომ ის იყო ministri იუსტიციის მაშინ როდესაც საჯელო ახსრულებაში რაღაც გარკვეული პრობლემები იყო ის კი არა რომ რატომ იყო მაშინ სააკაშვილი დროს ministri ეხლა იურისტია შეიძლება ministri მთავარია პოლიტიკური ნიშნით არ იყოს აი საუბარი იმაზეა რომ შევარნაძის დროინდელ კადრები რატომ იყოს შევარნაძის დროინდელი კადრები თუ პროფესიონალები არიან დღესაც უნდა გამოიყენონ საქართველოს სასიკეთოდ ახლა თუ ვიღაცა იტყვის მაგრამ კორუფცია რო იყო კორუფცია კი იყო მაგრამ კორუფციას ქმნიდა პირობა სისტემა შექმნა ისეთი რომ იმ ადამიანმა საკუთარი ნიჭით რაღაცა სიკეთე მოუტანოს ქვეყანას და აკონტროლე რომ მან ქთამი არ აიღოს იგივე გააკეთა სააკაშვილმა შევარნაძის ხალხი არ მოიყვანა მოიყვანა პატარა ბავშვები თანამდებობაზე და რა ვნახეთ არ იყო კორუფცია მაგრამ იყო მთელი რა ვიცი მე აბსოლუტურად სადამსჯელო მექანიზმები ყველა სამინისტროში ერთი ხო მეორეზე უკეთესი არ არის ამიტომაც სისტემა სტენდალის ფერებით კი არ უნდა გაყო საზოგადოება რომ შენ შევარნაძის დროს იყავ ახლა შენ ზვიადას დროს იყავ შენ იმის დროს იყავ არ შეიძლება ერთი მოსახლეობა ვართ მთავარია სპეციალისტები ინიშნებოდნენ თუ არა და ყოველთვის იქნება პოლიტიზაცია მოსახლეობის როდესაც დღეს შენ მე მეუბნები რომ სამსახურიდან წადი იმიტომ რომ შენ არასდროს არ ყოფილხარ ოფისების ოფისში და მე უნდა მოვიდე და მე ვხედავ რომ შენ არ ხარ პროფესიონალი და მოდიხარ იმიტომ უბრალოდ რომ გამოდის რომ მე მიქმნი შენ წინა პირობას რომ მე სადღაცას პარტიაში გავწევრიანდე რომ მე 4 წელი შენ კარგად იმუშავებ თუ ცუდად იმუშავებ ყველანაირად შეგიქმნა პირობა რომ შენ წახვიდე რომ მე დავსაქმდე და ეს იქნება ყოველთვის გვინდა საქართველოში გვინდა ჩვენ ესეთი საქართველო მე მგონი რომ არ გვინდა ჩვენ გვინდა ქვეყანა ყველასთვის და არ უნდა დავამსგავსოთ ახლა იგივე იმ ბაქანის ცნობილ ფრაზას ვინც ჩაჯდები ჩემატრებელში კარგად იქნება თუ არა რაც გინდათ ის მე ჩარიცხილები კორუმპირებულები და ტარაკანები და ჯოჯუები და რა ვიცი კარგი ორი წუთი უნდა შევისვენოთ რეკლამის დროს ჩვენ ესეთი რეკლამაში უნდა გავდანოთ საუბარი ზუსტად ორ წუთში დავრუნდებით თქვენთან პოლიტიკური ტექნოლოგიების ცენტრის ხელმძღვანელი კახა კახიშვილია მარტის სტუმარი საუბრობთ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე საბუტაჟზე საუბრობთ კახა მე სხვაგან გადაგვივიდა უბრალოდ საუბარი ანუ თქვენ როგორც იურისტი დადასტურებულად თვლით რომ ქვეყანაში ნამდვილად საბუტი რაღაცა ახორციელებს საბუტაჟის ნიშნები არსებობს გამოსაძიებელია ეს საქმე ძალიან სასტრაფოდ იმიტომ რომ ეს არის დომინოს პრინციპი ერთგან რომ შექმნი რაღაცა დაძაბულობის კერას ის შემდგომში ყველანაირად დომინოს პრინციპით გადადის უკვე სხვაზე იმას უკვე აღარ ჭირდება დანარჩენს მართული პროცესები აი მაგალითად ერთ საჯელო ახსრულების დაწესებულებაში რომ შექმნა მართული პრობლემა შემდგომში როდესაც ხდება ამ პრობლემის გაშუქება ეს პრობლემა ედება ყველა დაწესებულებას და საბოლოოდ ხედავთ რას პენიტენციალური სისტემის ჩამოშლას იმიტომ რომ ერთი უკიდურესობიდან სადაც იყო არაადამიანური მოპყრობა ადმინისტრაციის მხრიდან შესაძლებელია მივიდეთ იმ დონეზე რომ უკვე დამკვიდრდება არაადამიანური მოპყრობა ავტორიტეტების მხრიდან იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ის დრო ეს ხომ ლოგიკური პროცესია ოფშაკებით აღჭობდნენ ხალხს და აიძულებდნენ პატიმრების ოჯახებს ძალიან დიდი ყურადღება მიიღეს არის ნიშნები საჯელო ახსრულებაში რომ მართული პროცესია იმიტომ რომ მე ვესაუბრე ამ დარგის თანამშრომლებს არის მართული პროცესები რამოდენიმე შემთხვევაში ხო მაგალითად გუშინ როდესაც დაირეკა და თქვეს რომ სპეცნაზია შესული რაღაცა პრობლემას ქნის და შემდგომში მონიტორინგის ჯგუფით შევიდა პატიმრების ოჯახის წევრებით შევიდნენ და აღმოჩნდა რომ არანაირი სპეცნაზი არ არის ეხლა მოდით ის ვთქვათ რომ ის ხალხი საწყალი ხალხი პატიმრების მშობლები ნათესავები ზიან და წარმოიდგინე ამდენი წელი დაძაბულად ელოდებოდნენ ყოველ რაღაც ახალ ამბავს ციხიდან და ვერაფერს ვერ აკეთებდნენ იმ დენეთ მკაცრი სისტემა იყო და ახლა დღეს როდესაც ესმით უკვე რომ რაღაცა ხდება და უფრო თავისუფლება ბუნებრივია უნდა რამენად უშველო მაგრამ ბუნებრივი პროცესია ვიდრე ბუნებრივი პროცესი არის ის რომ მიდიხარ და გინდა უპატრონო შენ ნათესავს და ახლობელს მაგრამ მეორეა რომ შესაძლებელია ის სიგნალი რომელიც მოდის არა ფაქტებზე დაფუძნებული ის უკვე არის მართული იმიტომ რომ ერთია რომ მონიტორინგის ჯგუფი ყოველთვის უნდა ამოწმებდეს საჯელო ახსრულების დეპარტამენტის დეპარტამენტში პატიმრებთან მოპყრობის მაგრამ საპატიმრო დაწესებული იმიტომ რომ რეჟიმი უნდა იყოს ამიტომაც არის რომ ერთიდან მეორეში არ უნდა გადავიდეთ რა გვინდა ახლა რომ დაუბრუნდეს და უშოთ იგივე ოფშაკების შეგროვებას არ უნდა მოხდეს ეს ადმინისტრაცია უნდა უზრუნველყოს თითოეული პატიმრის სიცოცხლეს ჯანმრთელობა და იქ ყოფნის ნორმალური პირობები ის დაუშვათ ქაოსიც ხომ საშიშია ადამიანის სიცოცხლისთვის იმიტომ რომ ამ ქაოსში რა შეიძლება განვითარდეს რომელი მტერი რომელ მტერს რაღაცას უზავს და შემდგომში სხვას დაბრალდება მოდით პირდაპირ თქვათ არის
milioane agenturi, gashipruli agentebi, schoada schoada categorii, adamienebi, ihtian sajil, sahlad, aris, este de gasagebi, magre, tanam șomlebi, nu le puti nici nebodnen, carco ultilat, concretulat, erti adamienis mir, im holodim pirobitrom, aris misi erdguli. Trebuie să rom im gergerobitis ciumatari, simitoro misi uprosit, asoli, asima sarnișnos rom, is ragața problema, șigni de nerșeknis, demonstrațiulat, titon chiar șeknis problema, sro, ai meu arda problema zgikni. Vigața sragața zgau puceam, vigața sragața zgurși ciau ciurciuleb, da, is meu ori adamienis ruliat, absolutulat, alalat, ragața reagireba. Ai magalitas, modi, ideverti magaliti mă uconut, șukis, gati șuk. Ratoh de baiserom, gada sa hade bi dacă le buli araris, anu verit cu ianrom, ager batono dacă da da haris hit sa ager armoget o de baciuki, homi cu amaze sa obalerom, dacă le baciuki, gada sa hade bi igivia, compania igivia, absolut oratara pe riarșe culila, dar ratoh aiserom, orieta sa tormedit le ispirve loctombram de. Normal uratatul da electroenergie, ses compania da pirveli octombrie șemdec, ratom gaz da itzho, ger gaz katisho bi șemdom și katisho ceartu, anu, ert saat și adiger tisho în rtavenom, nervebze mokșalon, ragața gada ghețoas, kamu huide da șemdom și heli supreba saginu. Aha meoria, hel se cruleba, devs, devs. Hodalian marti vi aha, da ibaro, i sada mianis, hotașoris, sapciota ca și riduros, șukis gatisho, i tuleba da sabotaj, da, da, ukoi amaze si scris amarti sa gna automaturat, i gudreba da procurat. Sara marti vi, da ibaro. Rois, halchi romleb matuzunul este, gatișu e bida, este ti uharis hodenis moto de bada, da, kit horis ritia gamusul. Ar rașoși, dabrune bazare. Ar rașoși, sapčiota ca și dabrune bazare, desat șein, șems rulebeli. Gatulis, uharisho producție, romulșit și nihti puls, ta is, șegne bulatan, aketeps. Șenhom, rogurți minimum, unde mostholom, as pasuhirom, helce crulebaș, iaris, da pixi rebuli, me vihti, am de teț, șen mazle, uscuetat, des. Zalien, de uscuetat, problema. Araris, araneri, problema, zalien, martivia, ce am vihti, dar, ce am vihti, da, șen rad ginde gikni, o egri aceleba. Me vihti, me una mi vigo. Hoda, me tu vigebdi, a comisararis, romi ar vigebdi, da, aclarat, me vigebdi, irvelo, de acolo ratom gata agar vige pan vige problemul dens romelic micuos electroenergie vigața am comamaze pasuhi unda agos comunda gamoi cuetos es ragața daușot problema tehnicuri tu es namdulat vigața rubilnic tand gaz da nervebze mokmedebze tishos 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 imitor ce ngu axus rom shevarnazis periodchi ahal tlamde specialurat cina dgeepsi gatishavden holme mteli mosakhleoba gamovardeboda shevarnazis aginevda magram amavdrulat rubilniki vis khelshi iqo telasis aes telasis khelshi iqo absolutot tanane kavshiri shevarnazis mastan arkunda magram ari tehnologia rodesat specialurat mosakhleobas aghizianeb sheizleba am sabotajis ragatsa universaluri gza arsobs ai eseti tipis kmedebis aghsarqvet Dar și sirom, șen unde caută și oprom magali doni specialisti, vidri am sabotaje șen cu nelie, emitoro. Sabotaje șen cu nelie profesionali, ai si se ti cu trigui cu nelie, șen problema, sirom martiva, dverda, un kicu, am avut problema s gicu nelie. Ahla este ti problema, vinșe leba, da, gashiprus. Maze nakalebi, codni sa da meni, rover gashiprus, rover gashiprus. Amitom, ați si se ti specialiste, bi unde caută, rom lebiți gatsile, bi terti tau it mainz maglad ganan, în rogurz minimum, erd doneze mainz arian, tau si specia ganat lebit, da, am tehnicuri codni. Dmitrom gaușiproș schema romelic man chagido imitoro tu shen arxar specialisti chovrebashi ver gaigebs aidan uberos kari amitomat saciro specialistebis mibruneba saministroebshi zalyan mnishnelovani amitom vatsxadebdi rom partiuli nishnit jer ar ari sakartvelo imdoneze rom akhla kholod erti ministri qovdes politikuri tanamdobis piri romelic imdenad mqaria demokratuli sistema rom mtlianat saministros politizirebas khels ar sheuqobs jerjerobits chventan es sakartveloshi ar ari akhla magalita dges saobroben rom tavdats ministri unde ecos politicuri tanul vetan khmebi magram taudats is ministri shi sa ministro shi rodesats esceneba da arses mand vertikali shechvales taudats is ministri aris samokhalako piri genshtabis khemdvanes prezidenti nishnos da ara taudats is ministri akhedan gaomdinare zalyan martivia is politikurat ver mokhto momaktens sa ministros polarizatsias ganskhovebits sa khovame sa ministroebisgan sadats ministri akhortsielets mtel danishnebs tavidan bolonde da ik rotsa ukve khar shen politikuri tanamdobis piri parti Misul e ahla, ganska de vasro dați rome partii din țaue de vizgere, saro vizar giros. Nu, erti erom canonism od hovna, realul od motivire bulihar. Șenhom danișne, sahorțiele, tauidam bolonde, politicuri nișne. Ez rasicu, si citrom, stanam șomeli, romelic mușa ob sa ministroși, taici srom, chovreba și vergahteba, martueli managementis, manageri, is hovel tu șei coreba, an martuel partia, srom asia monu, sa cutare gadarom, rodezgat mohtes, taușat martuel golși, an opozițiul partia, si se. Sat opkeb
ეგრეთებს აუგდებს რომ იმან ტოპკები დაარტყა და შემდგომში ის რომ მოვა ხელისუფლებაში რამენერად გახდეს მოვიდეს მენეჯმენტი. აი ეს არის თემის პრობლემა. ეს ფაქტორს დაუბრუნდეთ ისე. მინდა კითხოთ რას ფიქრობთ საბჭოს შექმნაზე რომელიც განეხილავს პრეზიდენტ სააკაშვილის. აქ დამართულათ ასაკ. ოქტომბერში არჩევნებამდე. აქ დამართულათ ასაკ, იმიტომ რომ ყველაფერს რომ თავი დავარო დაუშვათ საბჭო შეიქმნა. მოდი პირდაპირ ეს არის ძალიან მარტივი ციფრები. დღეს რომ საბჭო შეიქმნეს, როგორც მინიმუმ სხვა ნიუანსებს რომ თავი დავანებოთ, ნებისმიერი კონსტიტუციაში ცვლილების კანონპროექტი ჭირდება ერთიანი სახალხო განხილვის ვადა. მოდი ახლა ვთქვა 5 ნოემბერია, ხო? დაუშვოთ ყვალვე შექმნეს, ყვალვე მოამზადეს ეს და ინიციირება მოახდინეს. შემდგომში ერთი თვე რო იხილავს, როდესაც უკვე 15 დეკემბერია. 15 პრეზიდენტის არჩევნები უნდა დაინიშნოს მინიმუმ არჩევნებამდე 60 დღით ადრე. უკვე გადაწდი შენ 20 იანვარს და თებერვალში ხარ სადღაცას და ახლა თუ აქ პრინციპულად იმას ეწინააღმდეგები, რომ არა 5 წელი უნდა იყოს ზუსტად, 5 წელი ზუსტად არის 20. თუმცა არ ესწრება ტექნიკურად და ამიტომ მაქსიმალურად აქ უკვე მეორე მომენტია რომ უკვე გადაცდენილია და ცოტა რთულად იქნება დაუშვათ საკითხი იმისა რომ აი ვადაში ხო მაინც არის ხო მაინც გადაცდა ხო და მეორეა რომ აქ არის კიდე მეორე პრობლემა აი ეს პრეზიდენტი რომელიც გაგზელებული ვადით იქნება და რეალურად 5 წელი და 10 თვე გამოდის მას თანამდებობაზე ყოფნა მიუხედავად იმისა რომ არჩევნებში იღებდა მონაწილეობას ის 5 წლიან ვადაზე და არა 6 წლიან ვადაზე იმიტომ რომ ეხლა იძახიან 5 წელი 5 წელი როგორ მაშინ თქვან რომ მინუს 2 თვე 6 წელი მაშინ ესე გამოდის ხო აქაც კურსატყვილებენ ხო გახსოვთ ახლა უმრავლესობამ რა უფრო 6 წელია ვიდრე 5 ხო აქაც უმრავლესობამ რა თქვა ხო იცით ანუ კიო მაგრამ არჩევნებზე რომ მოდიოდნენ ხო იცოდნენ რომ 5 და ისიც რომ მიდიოდა არჩევნებზე ხომ იცოდა რომ 5 წლიანი ვადაა და არა 6 წლიანი ვადაა რომ იღებდა არჩევ რატომ დაუშვათ იგივე იმ დეპუტატებმა გადაამეტეს თავისუფლება მოსილებას და გაუზარდეს ხელოვნურად ვადა აქ მეორე მომენტია ამ პრეზიდენტს მაშინ უნდა შეუკვეცო იმ დარჩენილ ვადაში უფლება მოსილება რომ რაღაცა პრობლემები არ შეუქმნას ქვეყანას დაუშვათ ნუ შეინახო როგორც ფიგურა იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ მოხდეს კონსტიტუციის ჭრაკერის პრინციპი და დასრულდეს საქართველოსში მაგრამ მეორეა ისეთი მომენტი ის ბერკეტები არ უნდა დაუტოვო ხელში რომელიც მას აქვს და რომელიცაც შეუძლია ძალიან სერიოზული კრიზისი შექმნას ქვეყანაში ანუ ეხლა შევძუდოთ პრეზიდენტი ეხლა ვეთქოთ გადავიდეთ იმ მოდელზე რომელიც ოქტომბერში უნდა მოხდეს ხო შესაძლებელია თუმდაც ერთ-ერთი ვარიანტი ეს იყოს ეს განვიხილოთ მეორე ვარიანტი არის რომ უბრალოდ რაღაცა ბერკეტები მოუხსნათ ნელ-ნელა და შემდგომში მივიღოთ ნომინალური ფიგურა და არჩევნების შემდეგ ისედაც ნომ მაგრამ მაგ კიდე მეორეა რა უნდა ქვეყნის მოსახლეობას ქვეყნის მოსახლეობა რომელ მოდელს უჭერს მხარს საპრეზიდენტო მოდელს უჭერს მხარს თუ საპარლამენტო მოდელს ახლა ძალიან ბევრი იტყვის საპარლამენტო მოდელს უჭერს მხარს მაგრამ რეალურად რა არის ბოლომდე საპარლამენტო მოდელი არის ამიტომ მე მაინც ფიქრობ რომ ამაზე უნდა იყოს მუშაობა ახლა რომ მოსახლეობას აუხსნან ანუ ეს საბჭო მოდელი ეს არის საპრეზიდენტო მოდელი ეს არის საპარლამენტო მოდელი აი ეს ამას გულისხმობს ეს ამას გულისხმობს აი ამას ეს პროგრამა მოყვება ამას ეს პროგრამა მოყვება პლებისიტი დანიშნონ და შემდგომში ხალხმა გადაწყვიტოს რომელი მოდელი უნდა პლებისიტის შესაბამისად საბჭოზე საუბარი და თქვა იანვარში მიხეილ სააკაშვილისთვის უფლებამოსილების შეთქმულება ვერანაირად ვერ მოასწრებს უფრო რაღაც პოპულისტური ამბავია მე ვფიქრობ რომ ნუ არა უბრალოდ იმ ვადებით რა ვადებით არ გამომდის და არანაირად არ გამომდის რატო არის მაშინ მუდმივად საუბარი არ ვიცი ნუ საუბარია მაგრამ ხო არ შექმნილა საუბარი იქნება, არ ვიცი ახლა რა იქნება, ალბათ ნერვებზე თამაშობენ სააკაშვილის, არ ვიცი, მაგრამ რეალურად ახლა რა გუნდი ყავს ისეთი, რომელმაც რეალურად იცი საქმე და იმათაც გათვლილი ექნება და დათვლილი ექნება. ერთია ახლა მოდი ისე ვთქვათ, რომ ამ ხალხს რაღაცა ცოდნა აქვს. უბრალოდ ცუდია, რომ ეს ცოდნა სხვა კუთხით გამოიყენეს 8 წლის მანძილზე, ამათ რომ სასიკეთოდ გამოიყენებინათ მთელი ის რესურსი, რომელიც ჰქონდათ, დღეს გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში იქნებოდა საქართველო. უბრალოდ რომ არ ჩაეთვალოთ, რომ სახელმწიფო არის რაღაცა ერთი სამინისტრო კონკრეტული ყავს მინისტრი მოადგილეები სხვადასხვა დარგში და მიდი მოვდივარ მთელი აი ეს კორუფციული სქემები მაგალითად საუბარია დღეს რომ კორუფცია არ არსებობდა საქართველოს ელემენტარულად ძალიან ახალი ამბავი ფოსტა საქართველოს ფოსტა რომელმაც მონოპოლია და აიღო მთლიანად მთელი გადაზიდვების ხელოვნურად ყველა ფირმას შეუქმნეს პრობლემა რომელიც მუშაობდა გადაზიდვებზე ამ პრობლემებით ზოგი დაიჭირეს ზოგი საპროცესოში დიდი ფული გადაახდენეს ისე რომ გააკოტრეს და არაფრის თავი აღარ აქვს იმას შემდგომში ფოსტამ სრულიად ხელოვნურად აიღო ბერკეტები ხელში დაადო ერთი ფასი და იჯდნენ ვიღაც ვიღაცეები და ფულს აკეთებდნენ და ამაზე იმდენად ღია საუბრობდნენ მეწარმეებთან რომ იცი რა შენ ესე უნდა გააკეთო რომ არც ეშინოდათ არც ჩაწერეს არც მე არაფრის არის აი ეს არის კლასიკური კორუფციული სქემები როდესაც ყველაფერი კეთდება უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლების თანხმობით როდესაც აღარც ფოსტის თანამშრომელს რო აღარც პროკურატურაში შეაქ აღარც უდის
შიში, იმიტომ რომ ყველაფერი შეთანხმებულია. ეს ყველაფერი მუშაობდა ერთის ადამიანის სისტემაში. მაგას შეხედეთ, აი როგორ უნდა დახარჯო შენ 80 მილიონი შუქის ფული, როდესაც აგერ გვერდში ადამიანი ზის და წამლის ფული არა აქვს. ან თვითფრინავე ხა ხო იძახტი დალოცულო რომ ეკონომი კლასით იფრინე. იფრინე ბიზნეს კლასით, მაგრამ რა საჭირო ახლა მარტო აი ამ თვითფრინავის პრასტოში ამ ხელა ფულის გადახდა. გარდა ამისა ეს ხომ ერთი თვითფრინავი არ არის, ეს არის რამოდენ ორი თვითფრინავი და ერთი შეულფლენი ხო. შემდგომში რეზიდენციები, არის რეზიდენციები სადაც არც შესულა საერთოდ. ეს ხომ ყველაფერი ფუფუნების საგნებია, ისეთი ქვეყნის ფუფუნებისა სადაც აი არ ვიცი მე ყველაფერი აქვს მოსახლეობას. ევროპულ ქვეყნებშიც კი პრეზიდენტებს და ქვეყნის მართველებს არ აქვთ იმის ფუფუნება რომ შეინახონ თვითფრინავები, რეზიდენციები და ვიცით რომ უფრო სასტუმროებში ჩერდებიან, იმიტომ რომ უფრო მომგებიანია. სასტუმროში გადაიხადო კონკრეტულად რამოდენიმე დღის ფული, ნომრის სარგებლობით ვიდრე წლიდან წლამდე ინახო მთელი პერსონალი, იმიტომ რომ მარტო რეზიდენცია ხო არ არის, მთელი ეს რაღაცა შუქია, იქ ყოველთვის ყველაფერი განათებული უნდა იყოს, წყალი უნდა იყოს, ძილა სისტემა ეს ძალიან ძვირია. ამიტომაც არარაციონალურად ხარჯავდნენ ფულს, აქ იმაზე არ არის საუბარი, ვინმეს ნერვები მოუშალო. საუბარი იმაზეა რომ უბრალოდ კიდე იმდენი ეს პროგრამა გასაკეთებელი რომ ხალხი მოლოდინშია, ხალხი მოლოდინშია, გზელვადიანი შეღავა სოციალური მდგომარეობის გამოძიებისების კი არა, მოკლე ვადაში უნდა იყოს ხალხმა რაღაცა სასიკეთო ცვლილებები. ძალიან დიდი მადლობა ტახაკაშვილი, პოლიტიკური ტექნოლოგიების ცენტრის ხელმძღვანელი იყო მატრიცის სტუმარი, გადაცემამით დასრულებულია ზუსტად 8-ზე. თქვენ გელი ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, მე ხვალამდე გეშტოებით ნახვამდის.